სიღრმეში წნევა იზრდება და დრო თითქოს ნელდება. რას ნიშნავს ეს? დრო სითხეა? იკითხა ნიკომ ჩურჩულმა. არა, მაგრამ როგორც წნევა იზრდება სიღრმეში, ასევე დრო ნელდება, როცა გრავიტაცია ძლიერდება. ანუ რაც უფრო ღრმად ხარ, მით უფრო იზრდება წნევა და დრო უფრო ნელა გადის. ეს რაღაცა ოთახი განახლდა და მათ ფეხოში ეტაკი ჩამოიყარა. ბავშვები დროში გადაეცნენ. ეს ხომ საფრანგეთია? თითქოს მე-17 საუკუნე იყოს. შეხედე იმ კაცს აივანზე? შეხედე, ის კაცი აივნიდან წყალს ასხამს, მაღალ ვიწრო მილში. ვანიკო, ეს ხომ ბლეს პასკალია? მისი ცდის ანიმაცია YouTube-ზე მაქვს, მამათა წარმოიძახა უკან. ამ დროს პასკალმა შვიდად წარმოთქვა ფრანგული აქცენტით. წნევა, რომელსაც სითხეზე ვაწარმოებ ზემოდან, ერთნაირად ცხოვდება ყველა მიმართულებით. კასრი გასკრა, წყალი ყველაფერთან გადმოვიდა. ესე იგი წნევა მხოლოდ ფორმატი არა, როდითაც გადადის. ეს პასკალის კანონია. ძალით როცა მოქმედებს სითხეზე, ის წნევად გადაეცემა ერთნაირად ყველა მიმართულებით. ბავშვები ისევ ბიბლიოთეკაში გაყრნენ. ახლა უკვე ახალში გიმნაზიის სკოლაში. მაგრამ სკოლაში უკეთ. სითხეზე და აირზე წნევა უცვლელად გადადის ყველა მიმართულებით. ეს იყო პასკალის კანონი.